Salami, მეგობრებო. Რა კარგი დღეა, რა ლამაზი დღეა, მზე ანათებს და ყველაფერი კარგად არის. გუყოლი მინდა გითხრათ ახლა რაღაც. Ესე იგი, ისევ და ისევ მიდივართ იქითკენ, რომ ჩვენი ეკლესია უნდა გაიწმინდოს. Და ახლა როგორ უნდა გაიწმინდოს ეკლესია, ხო, რითი ჭუჭყისგან, თვერისგან, თუ ადამიანებისგან, თუ მღვდლებისგან, თუ რისგან, ხო, საერთოდ რისგან უნდა გაიწმინდოს. Sinandileshi eklesis gatsmenda xteba usamartlobisgan. Usamartlobisgan eklesis gatsmenda pirvelichi ichxeba imit rom rodesats eklesiashi emsakhurebi upal Ieso Khristes, kho ambob ro upal Ieso Khristes emsakhurebi ik arunda iqos im shenobashi arunda iqos mamonas msakhurni shignit ra, anu gamodis rom tuki shen eklesis msakhurebaze tsirva mimdinareobs ukan ფულების წკაპუნი ისმის, იმიტომ რომ ვიღაცა სანთელს ყიდულობს. ეხლა ზოგიერთი იტყვის რა შუაშია სანთელის გაყიდვა მამონას მსახურებასთან. მეგობრებო, სანთელის გაყიდვა გინდა იყოს ეს კენჩი თუ ქრისტეს სურათი, ეს არ არის ღვთიური საქმე. არ არის. სადაც ურევია ფული, ის არის მამონას მსახურება. რომ იცოდეთ რა, სადაც ფული ხელში გიჭირავს, შენ აძლევს სხვას და ის გაძლევს სხვა ნივთს, ეს სულ ერთია რა ნივთია, სანთელია, ზეთია თუ რაც არის, ყველაფერი არის მამონას მსახურება. იცოდეთ რა, ეს ჩემგან თუ არ იცით და მამაობებმა თუ არ დაგარიგეს და მღვდლებმა და ღვთისმსახურებმა და თუ პატრიარქმაც არ იცის, მაშინ ჩემგან გაიგეთ ეს რა, რომ საერთოდ მამონას მსახურება არის სულ ერთია რას ყიდი, როცა ფულის გაცვლა გამოცვლა ხდება, ეს არის მამონას მსახურება, რადგან ფული ეკუთვნის მამონას. ეხლა მაინტერესებს, მე ადრეს დაუშვი ეს კითხვა ერთ-ერთ ღვთის მსახურს და მან ესეთი რაღაც მითხრა, რომ შენ ისეთ კითხვას მისვალ, რომ მეც მაფიქრებს ეს საკითხიო და ძალიან კარგი თუ გაფიქრებთ ღვთის მსახურნო. დაფიქრება არაფერს არ კმარა, კმარა თუ არ მიხვედი გადაწყვეტილებამდე, ხო? მოუსმინე ქრისტეს, პირდაპირ გეუბნება, არ შეიძლება ეკლესიაში ვაჭრობა და შე ამან განარისხა კიდევ პირველად განრისხდა ქრისტე. განრისხება, ქრისტეს განრისხება სახარებაში პირველად ხდება ერთადერთხელ და პირველად, როდესაც ის განრისხდება ეკლესიაში ვაჭრობას რო დაინახავს. მეგობრებო, ამისათვის განრისხება არის ძალიან მართებული და ამიტომ იცით რას გეტყვით? თქვენი წინამძღვარი რო ყავთ იქ მძლივს რო იღებს ტრაქს სკამიდან, ხო? აი იმ წინამძღვარს მოეკითხება ეს ყველაფერი. Და თუ იმ წინამძღვარს არ მოეკითხება და ვიდრე იმ წინამძღვარს მოეკითხება, თქვენ ყველას მოგეკითხებათ, ვინ შედიხართ ეკლესიაში, ამოიღებთ ფულს, აწკაპუნებთ იქ და იქით ვითომ უკან წირვანულსა ვითომ მიმდინარეობს. მეგობრებო, ეს ორ ბატონს რო ერთად ვერ ამცახურებით, ხო ესეც ქრისტემ თქვა და არავითარ შემთხვევაში მე არ მითქოს, ხო? მე ვამბობ ქრისტეს სიტყვებს და ქრისტეს სიტყვები თუ მე გავიგე, სხვა მსახურებმა რატომ ვერ გაიგეს, რომლებიც წირვადლოსებს ატარებენ, კითხვა მიშდება ხოლმე რა, განგანვიკითხო, კითხულობ რა, ანუ განკითხვა რა არის, იცით მეგობრებო, რო აიღებ ქვას და რო ესვრი თავში, აი ეგ არის განკითხვა და კითხვის დასმა არ არის განკითხვა და ნუ გაშინებენ თქვენ რომ განკითხვა, როცა კითხვები გიჩნდება, ნუ განიკითხავთ მეუფეებს, ნუ განიკითხავთ, კი არა, კითხვები უნდა დაუსვათ და განკითხვა ხვა კი არ უნდა ესროლოთ, შვილო. სიტყვები უნდა ესროლოთ, სიტყვები დაუსვით იმ ადამიანს, რომ როგორ გაცო, მე თუ ქრისტეს მსახურება მინდა, მე შემოვდივარ აქ ღმერთის სახლში და აქ პირველად რასაც ხედავ არის მამონა. გეუბნებით, ესე იგი აღშფოთება ვერ დავმალე და აგრესია წამოვიდა პირდაპირ, როცა მე რაბათის იმაში შევედი ეკლესიაში, პატარა ეკლესია როდგას და ერთადერთი რაც დავინახე, პირველი არის აქეთ მარცხენა მხარეს პირდაპირ ვაჭრობა და მამონას მსახურება და ხთ მამაღლა რო თქვი ვიღაცა კაცი ამ ტიპს, ვიღაცა არ ვიცი ვინ იყო, ოჯახით იყვნენ მისული, გამოექო მაგ ამ გამყიდველს, მე თქვი გამყიდოს კი არა, აქ რაც ხდება, მე თქვი ეს არ დაუბარებია ჩვენთვის ქრისტეს და დამისყვ ამ კაცმა ჩხუბი და არც მე დავაყოვნე რა და არც მე შევშინდი და ამ კაცს ვუთხარი რომელ, ხო რა გინდა მეთქი, ვითხარი რას აკეთებ თქო რა, ვისიცავ მეთქი და ჩემ სარწმუნოებას ვიცავ, რა სარწმუნოებას იცავ მეთქი, რომელ სარწმუნოებას იცავ თქო რა, რა სარწმუნოებას იცავ, მამონას მსახურებას თუ ქრისტიანობას? ქრისტიანი ვარ მეთქი, მეუბნები,
მე ვიცავ ჩემს ჩემს ქრისტიანულ ჭეშმარიტ მსახურებას და შენ მამონას იცავ ეკლესიაში, როდესაც ვაჭრებს იცავ და ესე ხელსაფარავ მაგას იცავ, შენ ქრისტე არ გაგიგია ვინ არის რა, ნამდვილად არ გაგიგია, არც ერთ მღვდელს არ გაუგია ვინ არის ქრისტე, რომელიც თავის ეკლესიაში სავაჭრო სახლებს გადააქცევს. მე აგიხსნით ერთ რამეს რა, სანთელი რომელიც კეთდება, სანთელი წესით და რიგით ჭეშმარიტი ქრისტიანული წესით უნდა კეთდება ეს მონაზვნების მიერ, ბერების მიერ, რომელიც ღვთის წიაღში არიან და მსახურებაში არიან. ანუ ისინი სიხარულით და ღვთის მსახურებით აკეთებენ ამ სანთელს. შემდეგ ეს სანთელი კი არ უნდა იყიდებოდეს, მეგობრებო, როგორც კი ეს სანთელი გაიყიდება აი ამ წიაღში ყოფნის დროს გაკეთებული სანთელი, ის მადლი ყველაფერი იკარგება და იფანტება. ამიტომ გეუბნებით რა, მეგობრებო, სანთელი, რომელიც კეთდება ბერების მიერ და არ ჩინეთიდან ჩამოტანილი პარაფინის მიერ, რომლებიც დნება და ადნება ზედ და ჩადის მერე იატაკში და აჯდება იქ ლაქად. არა, მეგობრებო, სანთელი ისე უნდა იწოდეს, რომ იმას წვეთი არ ჩამოსდიოდეს. თუ წვეთი ჩამოსდის, ესე იგი ჩინეთიდან ჩამოტანილი პარაფინებია, რაც მაგალითად ასურეთის ეკლესიაში ბლომად დევს. ხო, კიდე რა, არა მარტო ასურეთის ეკლესიაში. რას ვიძახი, თუ კი ეს სანთელი ბერებისა და მონაზვნების მიერ ჩამოთლილი გაკეთებული სანთელი გაიყიდება, მეგობრებო, თქვენ ჩათვალეთ, რომ ის მონაზონი, რომელმაც ეს სანთელი გააკეთა, მამონას ემსახურა. იცოდეთ რა, სანთელი არ უნდა იყიდებოდეს, სანთელი უნდა იდოს ისე საჩუქრად ყოველი მისული ადამიანისთვის, რომლებიც მიდიან ეკლესიაში და სანთელის დანთება უნდათ, ეს სანთელი თუ მადლი გინდათ, ხო, უნდა იდოს იქ შესაწირით, ხალხისთვის შესაწირად, რომლებიც გააკეთეს გულით და სიხარულით და სიყვარულით მონაზონებმა და ბერებმა. და როდესაც ეს სანთელი აიღება სტუმარის მიერ, ეკლესიაში შესული ადამიანის მიერ და დაინთება, იმის ფასიც ეცოდინება იმ ადამიანს, რომ ეს სანთელი სურვილი გაუგზავნოს ამ სანთელით ზეცაში. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეისმინება თქვენი სურვილი, მეგობრებო. დანარჩენ შემთხვევაში მამონას ემსახურებით რა. 100%-ით გეუბნებით მე ამას. და მეორე კიდე ის, რომ თუ ამ ადამიანს, რომელმაც ეს სანთელი აიღო და დაანთო და მადლი იგრძნო, სურვილიც კი გაუჩნდება, რომ ის იმის სანაცვლოდ რამე დატოვოს. იქნება ეს პური თუ იქნება ეს ფული. სულ ერთია რა, მეგობრებო. ეს არის ქრისტიანული აღქმა და არა ის, რომ მომეცი ქალო შენ ფული, 10 თეთრი ღირს, 1 ლარი ღირს სანთელი. არ არის ეს მართებული რა, მეგობრებო, რა. ისწავლეთ ქრისტიანობა, ძალიან გთხოვთ რა. ნამდვილი ჭეშმარიტი ქრისტიანი არასდროს ფულზე არ დაიწყებს ფიქრს და არასდროს ვაჭრობაზე არ დაიწყებს ფიქრს, მით უმეტეს ქრისტეს სახლში, მით უმეტეს მამის ეკლესიაში, ხო? ასე რომ, რა ვიცი, თქვენ გადაწყვეტეთ, ჭეშმარიტი ქრისტიანობა გულით შეიცნობა და არა ფულით. კარგად იყავით, მეგობრებო.